ბიჭებო. მოვიდა. ბატონ შალვა, გამარჯობა. თქვენ სტატუსთან დაკავშირებით შეხავთ პრეზიდენტის სასამართლოსთან დაკავშირებით, თქვენი პოზიცია რომ კიდევ ერთხელ გვიკითხათ ამ წანქნებაში. უპირველეს ყოვლისა ვფიქრობ, რომ 4 თვე საკმარისი დრო იყო იმისთვის, რომ ბრიუსელს, მის საელჩოს დაეგმო 4 ოქტომბერს პრეზიდენტის სასახლის ძალადობრივი შტურმი და გამიჯნოდა პრეზიდენტის სასახლეზე თავდასხმას. ვერც ერთი და ვერც მეორე ჩვენ ვერ მოვისმინეთ. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია უკვე დავასკვნათ, რომ ეს არ არის მხოლოდ დუმილი, ეს არის პოზიცია, რომელიც ჩვენ გვიზიარებენ ამით 4 ოქტომბრის ძალადობასთან და სასახლეზე თავდასხმასთან დაკავშირებით. პრინციპში და აღვნიშნე ეს მეც კიდევ ჩემს განცხადებაში, რომ ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, ჩვენ ვიცით, რომ შეკრებამდე, რომელიც იგეგმებოდა როგორც ნეპალის გამეორება, ანუ სისხლიანი დამხობა ხელისუფლების, ამ შეკრებას მხარდაჭერა და სოლიდარობა გამოუცხადა ევროკომისიის პრესპიკერმა. 4 თვის თავზეც არავინ არ გამიჯვნია პრესპიკერის ამ განცხადებას, შესაბამისად შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ ევროკომისიამ სოლიდარობა გამოუცხადა თავის დროზე 4 ოქტომბრის დაანონსებულ ხელისუფლების დამხობის შეკრებას. და შესაბამისად და არა მხოლოდ ეს, არამედ თავად 4 ოქტომბერს დამხობის მცდელობის მიმდინარეობისას პრეზიდენტის სასახლეზე თავდასხმის პარალელურად ჩვენ გვესმოდა ევროპიდან შეგულიანება და მხარდაჭერა შიდა ტერორისტების ევროპარლამენტარების მხრიდან, ზოგიერთი ევროპელი პოლიტიკოსის მხრიდან და მათ შორის მოლდოვის მოქმედი პრეზიდენტის მხრიდან მოვისმინეთ ჩვენ პირდაპირ მხარდაჭერა შიდა ტერორისტების მიმართ, რომელიც ცდილობდნენ პრეზიდენტის სასახლის შტურმით აღებას. ასე რომ კიდევ ერთხელ ეს არის პოზიცია დღეიდან, მე აღარ მოვითხოვ არანაირ დაგმობას და გამიჯვნას და ეს პერიოდი ვცდილობდი, რომ რაიმენაირად მიმეთითებინა ევროკავშირის საელჩოსთვის, მიმეთითებინა ბრიუსელისთვის, რომ აზიანებენ უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავს იმით, რომ არ ემიჯნებიან და არ გმობენ ამ ძალადობას. დღეის იქით ჩვენ შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ ეს არის პოზიცია, რომ ძალადობა, ზიზღი და ექსტრემიზმი ეს არის სწორედ ბრიუსელის პოზიცია საქართველოში პოლიტიკასთან დაკავშირებით. ბატონ შალვა, მე მინდა გკითხოთ, გუშინ თქვენი პოლიტიკური პარტიის წევრების მხრიდან გაჟღერდა, რომ სამართლებრივი წესი, სისხლის სამართლებრივი წესით დასჯადი გახდეს კონსტიტუციური ორგანოების არაღიარების საჯარო მოწოდება. ეს არის უკვე საკანონმდებლო ინიციატივა, იდეის დონეზე განიხილება, იმიტომ რომ გვახსოვს თქვენ საუბრობდით გერმანიის მაგალითზეც, მათ შორის, რომ იგივე პროცესი გერმანიაში სულ ცოტა ხნის წინ იყო. აი რა შეგვიძლიათ რომ ვიტყვათ აი ამ? ჩვენი საკანონმდებლო რეგულაციები ეს არის რეაქცია იმის მიმართ, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, რომ ხდება ექსტრემიზმის და ძალადობის გარედან მხარდაჭერა. ამიტომ რა თქმა უნდა, რასაც ჩვენ ვაკვირდებით და ხდება პრობლემური ჩვენი საზოგადოებისთვის, კონსტიტუციური წყობისთვის და საზოგადოებრივი უსაფრთხოებისთვის, ყველა ამ საკითხს ვაწესრიგებთ. ერთ-ერთი ეს იდეა, რომელიც გუშინ იქნა წამოყენებული და რომელზეც, რა თქმა უნდა ვფიქრობთ, არის ის, რომ ექსტრემიზმი იყოს მკაფიოდ, ექსტრემიზმი, ექსტრემისტული ზოგადად ესეთი მიდგომები იყოს, მიდგომებს დაერქვას თავისი სახელი და ჩვენ გვაქვს ამ მხრივ მაგალითი გერმანიის შემთხვევაში, სადაც ერთი ფაქტობრივად იდენტური სიტუაცია. შეგახსენებთ, რასთან გვაქვს საქმე, ეგრეთ წოდებული რაიხსბიურგერების მოძრაობა, რომელსაც სხვათა შორის 20,000 მიმდევარი ყავდა. იუსტიციის მინისტრმა, გერმანიის იუსტიციის მინისტრმა ერთ დღეში დახურა, ოთხი კაცი დაიჭირეს თუ არ ვცდები, მათ შორის ხელმძღვანელი. და რატომ? რა ხდებოდა იქ? რა იყო რა არის ბრალდებები ამ მოძრაობის მიმართ? ბრალდება არის, რომ არ აღიანებენ კონსტიტუციურ ორგანოებს, საქართველოშიც არ აღიანებენ კონსტიტუციურ ორგანოებს. ქმნიან პარალელურ სტრუქტურებს და იქ ადამიანი ამბობდა, რომ ის იყო მეფე გერმანიის. ჩვენ გვყავს აქ ერთი ქალბატონი, რომელიც ამბობს, რომ არის პრეზიდენტი საქართველოსი, პრეზიდენტის შტანდარტი უდგას ხოლმე. მასთან. კარგია რომ ბოლო პერიოდში ელჩები მას აღარ ხვდებიან, თუმცა ჩვენ გვახსოვს კადრები, სადაც მასთან მიდიოდნენ ელჩები და პრეზიდენტის შტანდარტი ედგა თვითმარქვია პრეზიდენტს. ასე რომ ზუსტად იქ არის მეფე, აქ არის აქაც პრინციპში მეფობა სურს ალბათ სავარაუდოდ, ეს რაღაც ამაზეც არაერთხელ გვითქვამს და ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ის არის პრეზიდენტი. მათ შორის გერმანიაშიც იყო ეკონომიკური სისტემის, საფინანსო სისტემის წინააღმდეგ ამ ჯგუფების მოქმედება, რომ გადასახადების არ გადახდა და მოწოდება რომ არ გადაიხადონ. საქართველოშიც იგივე გვესმოდა ჩვენ, რომ არ გადაიხადოთ გადასახადები, ეს მოწოდებებიც გვახსოვს. პარალელური სტრუქტურები, იქ იქმნებოდა რაღაც თავისი დარბაზები, აქაც ცდილობდნენ პარალელური პარლამენტის შექმნას, დარბაზების შექმნას და ასე შემდეგ. ძალადობა და მუქარა გერმანიაში, და მე ვციტირებ რა ხდებოდა გერმანიაში, მუქარა მოსამართლეების მიმართ, მუქარა პოლიციელების მიმართ, საჯარო მოხელეების მიმართ. საქართველოში ჩვენ ხო არ გვახსენდება მუქარა მოსამართლეების მიმართ, პოლიციელების მიმართ და საჯარო მოხელეების მიმართ. ამიტომ ძალიან მე იმის თქმა მინდა, რომ ექსტრემიზმი ზოგადად არის გამოწვევა ყველა ქვეყნისთვის თანამედროვე სამყაროში, სამწუხაროდ ექსტრემიზმი, შიდა ტერორიზმი ევროპაში, ამერიკაში არის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა და ყველა სახელმწიფო ამას ებრძვის. და შესაბამისად ჩვენც ექსტრემისტულ გამოვლინებებს, რომელიც მიმართულია კონსტიტუციური წყობის წინააღმდეგ, კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ, ამას რა თქმა უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ შეიძლება ამის მოწესრიგება. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა რეგულაციები, მაგალითად ხელისუფლების დამხობის მცდელობასთან დაკავშირებით, მოწოდებასთან დაკავშირებით, კონსტიტუციურ საბოტაჟთან დაკავშირებით. ამიტომ ეს არის სისტემა, რომელიც ეყრდნობა თავდაცვითი დემოკრატიის პრინციპს, როდესაც დემოკრატიას აქვს უფლება და არის ვალდებული სახელმწიფო, რომ დაიცვას დემოკრატია, რომელიც ქვეყანაში არის და ამიტომ თავდაცვითი დემოკრატიის პრინციპს ეფუძნება ეს მიდგომები. ვნახოთ ჩვენ ამაზე ვსჯელოთ და ვნახოთ ჩვენ ეს მე ეს უყურეთ კიდევ ერთხელ. აქტივისტებს და ინდივიდუალურ ადამიანებს შეეხებათ ბატონო შალვა. არა, რა თქმა უნდა, ეს არ ეხება პერფორმანსებს და რაღაც ექსცენტრიულ ქმედებებს ეხლა, რომ ვიღაცა რაღაცა განაცხადა, თქვა და ეს რა თქმა უნდა პერფორმანსებს, ექსცენტრიულ ცდილობებს არ ეხება. ეს ეხება გააზრებულ პოლიტიკას, ესე ვთქვათ, გააზრებულ მიმდინარეობას, მიმართულებას თუ ასე შემდეგ, რომლის მიზანი არის, რომ საზოგადოების ნაწილი, ან მათი მომხრეების ნაწილი, ან მომხრეები დაარწმუნონ იმაში, რომ სახელმწიფო არ არსებობს, სახელმწიფო გაუქმებულია, არ არსებობს კონსტიტუციური ორგანოები, ეს იდეოლოგია ჩაუნერგონ, ისე როგორც გერმანიაში ურეგავდნენ ამ იდეოლოგიას, ჩაუნერგონ იდეოლოგია, რომ კონსტიტუციური ორგანოები არ არსებობს, პრეზიდენტი არ არსებობს, პარლამენტი არ არსებობს, კანონები არ არსებობს, არაფერი არ არსებობს და ხელისუფლება თუ ძალაუფლება არის და ესეც მათი ტერმინოლოგიები რო არის, ძალაუფლება არის ქუჩაში და საჭირო უბრალოდ ხელი მოვკიდოთ და ავიღოთ. აი ამან მიიყვანა ეს ხალხი 4 ოქტომბრამდე, ზუსტად ამან, ამ ექსტრემიზმის მხარდაჭერამ, ამ იდეოლოგიის გატარებამ, რომ არ არსებობს პრეზიდენტი, რომ ადამიანი, რომელმაც თავისი ლეგიტიმაცია თან წაიღო სასახლიდან, როგორც მან ეს თქვა ქალბატონმა ზურაბიშვილმა, რომ მან თან წაიღო ლეგიტიმაცია, თავისთან ერთად წაიღო ლეგიტიმაცია, ამაში დაარწმუნონ, თქვან, რომ სინამდვილეში პრეზიდენტი არ არსებობს და ამიტომ შეიძლება რომ თავს დაესხა პრეზიდენტის რეზიდენცია და სხვათა შორის ეს დღეები მე არაერთხელ აღვნიშნე, ესტონეთში რეგისტრაციის ყალბ სქემაში ჩართულ საერთაშორისო გამჭვირვალობის ბოლო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი განცხადება რო ნახოთ, საუბრობენ იქაც ღობის საქმეზე, სასახლის ღობის საქმეზე, ესეც ზუსტად არის, ზუსტად ეს იდეოლოგია არის, ექსტრემისტული იდეოლოგია, რომლის მიზანი არის, რომ გაჩვენონ 4 ოქტომბერს პრეზიდენტის ინსტიტუტზე კი არ მოხდა თავდასხმა და კი არ იყო მცდელობა, რომ მიეტაცებინათ პრეზიდენტის ინსტიტუტი და ხელისუფლება დაემხოთ, არამედ არის უბრალოდ ღობეზე თავდასხმა. აი ეს იდეოლოგია, რომელიც ბრიუსელის დაფინანსებით ხორციელდება, რაც მთავარია, ხაზს უსვამ, ბრიუსელის დაფინანსებით, ეს იდეოლოგია მკვიდრდება, რომ ეს 4 ოქტომბერს იყო არა პრეზიდენტის ინსტიტუტზე თავდასხმა, ხელისუფლებაზე თავდასხმა, არამედ ღობეზე თავდასხმა. კონგრესის ანგარიშთან დაკავშირებით მინდა NGO-ებს ვის? ანუ ვინ აღვივებს? ვინც დაარღვევს. ჩვენ ვნახოთ უყურეთ უყურეთ ყოვლისა. განათლების რეფორმასთან დაკავშირებით. უყურე, კიდე ჩვენ უპირველეს ყოვლისა ეს იდეა ვნახოთ რა ფორმულირებით იქნება და როგორ რას გადაწყვეტ საბოლოო ჯამში პარლამენტში, თუმცა იდეის მიზანი არის კონსტიტუციური წყობის დაცვა და დემოკრატიის დაცვა. თავდაცვითი დემოკრატია გულისხმობს, რომ დემოკრატიამ უნდა დაიცვას თავი ექსტრემიზმისგან და დაიცვას თავი მათგან, ვინც ცდილობს, რომ გააუქმოს დემოკრატია. და ეს მიმართულებები, პარალელური სტრუქტურების შექმნა, პარალელური პარლამენტები და ასე შემდეგ, ქალბატონი ერთი წამი რომ ვერ შექმნა, რა თქმა უნდა ვერ შექმნია, მაგრამ ამას ვამბობ, რომ ეს იდეოლოგია, ამის გატარება, ის რაც ხდებოდა გერმანიაში, ხა რა გერმანია რა გონიათ თქვენ, რომ სამეფო ჩამოაყალიბეს იქ და მართლა მეფე იყო ის ადამიანი? მთავარი არსი 20,000 წევრი ყავდათ, 20,000. წარმოგიდგენიათ ჩვენთან 20,000-იანი წევრიანი ორგანიზაცია რო იყოს, იმას თითი დაადოს ვინმე. ასე რომ აი ეს 20,000 წევრიანი ორგანიზაცია გააუქმეს იმის გამო, რომ ადამიანი თავს მეფეს ეძახდა, პარალელურ სტრუქტურებს ქმნიდა, ამბობდა რომ ნუ გადაიხდით გადასახადებს, არ არსებობს სახელმწიფო, სახელმწიფო გაუქმებულია, ამიტომ ჩვენ ამას იმსჯელებს პარლამენტი, ამაზე იმსჯელებს პარლამენტი, ამაზე იმსჯელებს პარლამენტი თუ რა არის? ამერიკის კონგრესის ანგარიშთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ევროკავშირთან დაკავშირებით გამო აი უპასუხო ამ თემას ბარემ მორჩები ამ თემას მით. ანუ ამ მიმდევრობას ვინ საფუძვლებს ამ მიმდევრობას ქვეყანაში, ვინ არის რომელი სამი? თუ აქტივისტები არა, პოლიტიკურ პარტიებს ისედაც აკრძალვას უპირებთ. არა, ვინც, უყურე, კიდევ ერთხელ, ჩვენი სამიზნე ვინ არის, ვისთაც საუბრობთ ახლა? ჩვენი სამიზნე არის ჩვენ კონსტიტუციური წყობის დაცვა და დემოკრატიის დაცვა. ეს არის მთავარი სამიზნე. შესაბამისად, ვინც არღვევს ამ პრინციპებს, ის სწორედ იმას მიემართება ნებისმიერი კანონმდებლობა, რომელიც ემსახურება კონსტიტუციური წყობის დაცვას. ამიტომ მთავარი რა არის, მარტივი კითხვა არის. თქვენ ამ იდეაში რა არ მოგწონთ? თქვენი აზრით, და საქართველოს შორის გერმანიაში რა მაგალითიც მოყავთ თქვენ, ეს უკიდურესად მემარჯვენე მოძრაობა. ამერიკაში მემარცხენე არის უკიდურესად. რა მნიშვნელობა აქვს მარჯვენას და მარცხენას? აბსოლუტურად. როგორ ნუ კაი, გავიგე, იქ გერმანულად საუბრობენ, აქ ქართულად, ეგეც სხვაობაა. და ასე შემდეგ. როგორ? სულ სხვა სამყაროს ქმნიდნენ, ასე ვთქვათ, იქ და აქ არის უბრალოდ თქვენი ლეგიტიმაციის აღიარება და პროტესტი და ამან შეგაწუხათ და ასე. არა, აქ არ არის საუბარი, ხელისუფლების ლეგიტიმაცია, აქ საუბარი არის სახელმწიფოს აღიარებაზე. ეს არის მთავარი საკითხი, რაც მათ შორის გერმანიაში, ეს არ არის მარტო გერმანიის მაგალითი, სხვა ქვეყნებშიც არის იგივე გამოწვევები და იგივენაირად პასუხობენ. ეს არის სახელმწიფოს არაღიარება, კონსტიტუციური ორგანოების არაღიარება, არცნობა და ზუსტად ის რისი ამოცანაც არის, რომ საზოგადოებაში მათ მომხრეების რადიკალიზება იმისთვის, რომ შემდეგ რო გავიხსენოთ მაგალითად ფიცოს მაგალითი გვახსოვს ჩვენ, როდესაც გავარდა იარაღი და გახსოვთ მისი განმარტებები ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის იდეოლოგია, რომელიც ახდენს რადიკალიზებას ადამიანების, იმით რომ არწმუნებს მათ და მათ შორის სხვა შორის გერმანიაში იგივე მაგალითი არის, რომ რას ამბობდა ეს რაიხსბიურგერების მოძრაობა, რომ გერმანია არის ოკუპირებული და ოკუპანტი ძალის მიერ იმართება. ხო ვერ ხედავთ პარალელებს შემთხვევით ჩვენი ექსტრემისტების რიტორიკაში, რომელიც ასევე ამბობენ, რომ საქართველოს იმართება საოკუპაციო რეჟიმის მიერ. ეს ტერმინები ხო იცით თქვენ, ხო გაგიგიათ? საოკუპაციო რეჟიმის მიერ, ამითი რისი მიღწევა უნდათ ასეთ ჯგუფებს და ასეთ იდეოლოგიას, რომ თავის მომხრეებს ჩაუნერგონ აზრი, რომ ხელისუფლებაში არის საოკუპაციო რეჟიმი, ანუ არის დანიშნული სხვა ქვეყნიდან, იმართება სხვა ქვეყნიდან, ამიტომ არ არსებობს სინამდვილეში პრეზიდენტი, პარლამენტი, სასამართლო, პოლიცია, ჯარი, არაფერი არ არსებობს, კონსტიტუციური ორგანოები არ არსებობენ, იმიტომ რომ არის ოკუპაციის ქვეშ არის ხელისუფლება, ასე ვთქვათ, ძალაუფლება, ამიტომ და ეს ამ იდეოლოგიის მიზანი არის თავის მომხრეების რადიკალიზება, რომ უთხრან, რომ ყველა ზომა არის ამიტომ დასაშვები. და რა თქმა უნდა, თუ კი იტყვი და თუ კი დაარწმუნებ იმას, რომ შენი ქვეყანა ოკუპირებული არის, შენს ხელისუფლებაში გიზის ოკუპანტის მიერ დასმული ადამიანები, რა თქმა უნდა, აქ უკვე ყველა ამ იდეოლოგიას ატარებ, რომ ყველა ზომა არის დასაშვები, მოკიდე ხელი იარაღს და წადი და გაისროლე. აი ამ იდეოლოგიას ემსახურებოდა რაიხსბიურგერების მოძრაობა გერმანიაში და ზუსტად ამ იდეოლოგიას ემსახურებიან ისინი, ვინც ამბობენ, რომ საოკუპაციო რეჟიმი მართავს საქართველოს და არა არჩეული პარლამენტი, მთავრობა, სასამართლო, პოლიცია და სხვა ორგანოები, კონსტიტუციური ორგანოები და სახელმწიფო ორგანოები. ამიტომ კიდე ერთხელ და შესაბამისად ეს არის მიზანი ამ, ასე ვთქვათ, ამ ექსტრემისტული იდეოლოგიის მიზანი არის საკუთარი მომხრეების რადიკალიზება იმისთვის, რომ შემდეგ ყველა მეთოდზე წავიდნენ და ამიტომ მივიღეთ 4 ოქტომბერი, სადაც რამდენიმე ათასი საქართველოს თანამოქალაქე ჩვენი, რამდენიმე ათასი გამოვიდა თავისუფლების მოედანზე ნეპალის მოსაწყობად. მათ წინასწარ იცოდნენ, რომ იქ ვინც მივიდა თითოეული ადამიანი და ეს არაერთხელ მithქვა, ინჟინერიც, ექიმიც, მასწავლებელიც, ვინც მივიდა იქ, ნებისმიერი ვინც იყო სტუდენტი, ყველა იქ ვინც მივიდა იმ განწყობით, რომ უნდა მოეწყოთ ნეპალი, ეს იყო დაანონსებული, ანუ სისხლიანი გადატრიალება საქართველოში. და დაიწყეს ამის განხორციელება კიდევაც, როდესაც პრეზიდენტის სასახლეზე მიიტანეს შტურმი და ერთადერთმა რამემ გადაგვარჩინა ჩვენი უსაფრთხოების სისტემის პრევენციულმა მოქმედებამ, იმ მომენტში მოქმედებამ, 30 პოლიციელის და დაცვის სამსახურის და სხვა სტრუქტურების თანამშრომლების მოქმედებამ, რომელსაც საკუთარ ჯანმრთელობის ფასად დაიცვეს კონსტიტუციური წესრიგი საქართველოში. ამიტომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ 4 ოქტომბერი მხარდაჭერილი იქნა გარედან და ოთხი თვის თავზეც კი არ გმობს და არ ემიჯნებიან ისინი, ვინც მას მხარი დაუჭირეს. ამიტომ დიახ, ეს არის რეაქცია იმაზე, რომ არის მცდელობა ექსტრემიზმის გაღუვების, ექსტრემიზმის ხელშეწყობისა საქართველოში გარედან, ექსტრემისტული მოძრაობების დაკვეთისა გარედან, იმისთვის, რომ მოახდინონ რადიკალიზაცია საკუთარი მომხრეების და წაიყვანონ უკიდურესობამდე, წაიყვანონ, ასე ვთქვათ, ძალადობრივ ქმედებისკენ. კონგრესის ანგარიშთა მიერ ბატონ შალვა გამოაქვეყნა კონგრესის იურიდიულმა კომიტეტმა ევროკავშირთან დაკავშირებით შუალედური ანგარიში, სადაც საუბარია, რომ კომისია გასულ წლებში ერეოდა ზოგიერთი ქვეყნების არჩევნებში, დასახელებულია მინიმუმ 6 ქვეყანა. ასევე ანგარიშში საუბარია, რომ ევროკომისიამ განახორციელა სოციალურ ქსელებში ცენზურა, წერია, რომ ცენზურის სამიზნე ძირითადად კონსერვატიული კონტენტია. ასეთ ჩარევებზე აქამდე საქართველო საუბრობდა, როცა ამერიკაც ამას ამბობს, რამდენად მნიშვნელოვანია და თუ შეიძლება ამერიკის ფაქტორმა ევროკომისიის მიდგომებზე იქ გავლენა იქონიოს რაიმე კონტექსტში. ესე ჩვენ ვართ. აი კიდე ერთხელ მე მგონი და ხშირად ვიმეორებ, რომ ჩვენი მთავარი იარაღი არის სიმართლე. და სწორედ სიმართლეს რო ეფუძნება ყველა ჩვენი მოქმედება და განცხადება, ამიტომაც არის, რომ ხანდახან საჭიროა რამდენიმე კვირა, რამდენიმე თვე, შეიძლება რამდენიმე წელი დაჭირდეს იმისთვის, რომ ჩვენი სიმართლე გამოაშკარავდეს ან აღიარებულ იქნას, თუმცა ფაქტი ერთია, რომ ყოველთვის ჩვენი სიმართლე აღიარებულია და ერთ-ერთი სიმართლე სწორედ ეს არის, რომ დიახ, ბრიუსელი ერევა სხვა ქვეყნების არჩევნებში. საქართველოს მაგალითი არის ამის ყველაზე მძიმე შემთხვევა, როდესაც პირდაპირ ელჩი ჩაერია არჩევნებში და საარჩევნო კამპანიაში იყო თავად ჩართული. მეორე, ბრიუსელის დაფინანსებით მათ პირდაპირ მათ მიერ დაქირავებული NGO-ების მონაწილეობით, რომელიც ეხლა უკვე ვიცით, რომ ყალბ სქემები აქვთ, რა ვიცი, ესტონეთში რეგისტრაცია და სხვა ქვეყნების კიდე ღმერთმა უწყის, ვინ სად არის და რა რეგისტრაცია აქვს და რა ანგარიშები აქვს გახსნილი ამის გამოყენებით და შემდეგ, მას შემდეგ რაც დამარცხდნენ არჩევნებში 2024 წლის არჩევნებში, მცდელობა, რომ ძირი გამოუთხარონ დემოკრატიას და ქართული ხალხის ნებას. აუქმებენ 1,200,000 ამომრჩეველს, ვინც ქართულ ოცნებას მხარი დაუჭირა, უბრალოდ აუქმებენ. შემდეგი ნაბიჯი არის, რომ ეს ხალხი არ უნდა გაყარონ ჩვენი ქვეყნიდან, რაღაცა რეზერვაცია უნდა შეუქმნან და იქ უნდა შეყარონ, რომ მათი აზრი არ არის. ესე ადამიანები მოქალაქეები არ არიან, მარტო ის რამდენიმე ასეული NGO-შნიკი, რომელსაც ფულს უხდიან და არქმევენ ქართულ ხალხს, ისინი არიან თურმე ქართული ხალხი და ეს არის პრობლემა. კიდევ ერთხელ, ის ცივილიზაციური უფსკრული, საითქენაც მიაქანებს ბრიუსელი ევროკავშირს, სწორედ ამ ანგარიშით არის კიდევ ერთხელ ასახული, როდესაც ჩვეულებრივი ცენზურით არჩევნებში ჩარევით ცდილობს საკუთარი პოლიტიკური დღის ეს რიგის გატარებას. სახელმწიფო დეპარტამენტში გაიმართა შეხვედრა საგარეო წვებიდან ამის ინფორმაცია გავრცელეს. გადატვირთვასთან დაკავშირებით იყო მზაობა გამოხატული, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ და ქართული მხარე ამ შემთხვევაში რა პოზიციას აფიქსირებს ამერიკასთან მიმართებაში? ჩვენ სამუშაო ურთიერთობა საგარეო უწყებებს შორის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ჩვეულებრივად მიმდინარეობს, ასე რომ ეს სამუშაო შეხვედრა იყო, რომელიც ეხება ორმხრივ ურთიერთობებს. რა თქმა უნდა, რაც შეეხება პოლიტიკურ ურთიერთობებს სახელმწიფოებს შორის, ჩვენ კვლავ ვართ მოლოდინის რეჟიმში და მნიშვნელოვანი არის, რომ ის მზაობა, რომელიც არსებობს ჩვენი მხრიდან ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით, ჩვენი მზაობა იმისა, რომ დავივიწყოთ ის მავნე პრაქტიკა, რომელსაც წინა ადმინისტრაციას ქართული ხალხის წინააღმდეგ აწარმოებდა, რომ მათ შორის ქართულ არჩევნებში ჩარევის გზით ბაიდენის ადმინისტრაციის პოლიტიკა რაც წარმოადგენდა, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს ფურცელი გადაიშალოს და გადაიტვირთოს ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. შეიძლება რომ მოვასწრო გამომშვიდობაში კრედიტ სუისის რეპუტაციასთან დაკავშირებით არსებობს. კრედიტ სუისის რეპუტაციასთან დაკავშირებით არსებობს კრედიტ სუისის რეპუტაციასთან დაკავშირებით კითხვები რომ არსებობს, ამ კითხვებზე ხშირად საუბრობთ ხოლმე, თუმცა ახლა რეალურად ის ახალ სკანდალს შეეხება შეიძლება ითქვას, რადგან ვფიქრობთ, რომ შვეიცარიული ბანკი ნაცისტურ რეჟიმთან დაკავშირებული ასობით ანგარიშის მფარველობაშია, ესე ვთქვათ, მფილებული. რას ნიშნავს, რომ აგერ უკვე რეალურად ამერიკის სენატი ავლენს იმას, რასაც ჩვენ დიდი ხნის წინ განმავლობაში საუბრობთ. ხო, ნუ ამ ეს არ ვიცი, ახალი ინფორმაცია ჩემთვის იმ ხრივ, რომ ასე ვთქვათ, რაღაც ახალ ინფორმაციას ეყრდნობა, თუმცა არის რაღაც, ასე ვთქვათ, დაფარული, ასე ვთქვათ, ცხადი ამბები, რომლებიც შეიძლება იმეს დაფარული გონია, მაგრამ ნუ რაღაც პრაქტიკები რო არსებობდა მეორე მსოფლიო ომის დროს, ნუ ეს მეტნაკლებად ცნობილი არის. ზოგადად ერთი რამე გამოჩნდა ბოლო პერიოდში და ამას წინათაც მოუწოდე მე ოპონენტებს, რომ გაიაზრონ, გარეთ 2026 წელია, ეს აღარ არის 2023, 2020 თუ კიდე მანამდე წლები, როდესაც იქმნებოდა ილუზია რაღაც თეთრისა და შავისა, კეთილისა და ბოროტისა. სამყარო არ არის ასე მოწყობილი, რომ ის დაყოფილი იყოს კეთილებად და ბოროტებად. სამყარო მრავალფეროვანია და საკმაოდ ნაცრისფერია ხანდახან. ასე რომ ის რაც მცირე ქვეყნებს, რაშიც გვარწმუნებდნენ, რომ არსებობს წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი, რომელსაც ყველა ემორჩილება, დღეს ყველა ვხედავთ, რომ ეს თავის დროზეც გარკვეული ილუზია იყო და ყოველთვის ძლიერებს, დიდებს, დიდები და ძლიერი სახელმწიფოები მოქმედებდნენ საკუთარი დღის წესრიგით. ეხლა უბრალოდ ამას ეს უფრო ღია გახდა ჩვენი დღევანდელ სამყაროში და უნდა გავაცნობიეროთ და შევხედოთ, ამიტომაც არის, რომ უნდა მოვიშალოთ ეს ზოგიერთმა ჯგუფებმა წარმოდგენა, რომ გამოყვანილიყავთ, ვთქვათ, თუნდაც ევროკავშირის თუ რა ვიცი, სხვადასხვა დასავლური სტრუქტურა იქნება თუ რაღაც ერთობა, წმინდა ძროხად, რომ არის აბსოლუტური ჭეშმარიტების მატარებელი ქურუმების ნაკრები ბრიუსელში, რომელიც გამოდიან და ჭეშმარიტებას ღაღადებენ და მხოლოდ ჩვენი საუკეთესო ინტერესებით მოქმედებენ. სამყარო არ არის ასეთი. და ეს გამოჩნდა ძალიან კარგად, როდესაც ვხედავთ, რომ ყველაზე მყვირალა ანტირუსი ბალტიის ქვეყნები აღმოჩნდა, რომ ყველაზე მაგრად ვაჭრობენ რუსეთთან ღვინით. ერთ წვეთ ღვინოს არ აწარმოებენ ლამის. აი ეს არის სამყარო არის ასეთი და ეს მიამიტი სხვისი დროშის მოფრიალე ქართველებს, რომელსაც ვხედავთ, რომ ხან ერთი ქვეყნის დროშა უჭერთ, ხან მეორე თავის ქვეყნის დროშა რო არ ახსენდებათ, აი ამ ხალხს ეხება ეს ყველაფერი. ბატონო შავა, ერთი კითხვა დამრჩა ილიანუშის რექტორის არჩევა. აი ორი კითხვა და წამოვალ. ერთი კითხვა დამრჩა. მოკლედ გიპასუხებთ. მოკლედ გიპასუხებთ. ბატონო, ერთი კითხვა დამრჩა. შეიძლება ის უკვე მეორე გაირჩიეს ილიას უნივერსიტეტის ხელმძღვანელად, თუმცა აქ პრობლემა არის ის, რომ თავად აღნიშნული მინიო გორჯგენიძე ძალიან ხშირად აფიქსირებს სხვადასხვა პოლიტიკურ შეხედულებებს და მეტიც ახლა გავრცელდა ინფორმაცია,. ინფორმაცია, რომ პოლიტიკურმა პარტია თავისუფლების მოედანმა გავრცელა ანონსი და მიუხედავად რომ მათ პოლიტიკურ აქტივობებში ნინო დოქორდინიძე სპიკერის ფორმით ჩაერთო. თავად ამბობს, რომ განათლებაზე უნდა ვისაუბროთ და ზოგადად ამ მიმართულებაზე, თუმცა რამდენად არის პრობლემა, როდესაც აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობას, მათ შორის საპროტესტო აქციაზე ვხედავთ ერთ-ერთი უნივერსიტეტის ხალხს. ზოგადად მე ყველას მიმართ მექნებოდა მიმართვა თხოვნა მოწოდება, რომ აკადემიურ და განათლების საკითხების პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზაციას ნუ მოახდენენ. და უპირველეს ყოვლისა მიმართავ აკადემიურ პერსონალს, სტუდენტებს, სხვადასხვა უნივერსიტეტებისას, იმ პროცესში, როცა გამოცხადებული არის ისტორიული რეფორმა უმაღლესი განათლებისა, რომელიც რომელსაც ისტორიული შედეგები ექნება უმაღლესი განათლების ხარისხის თვისებრივად გაუმჯობესების მხრივ, რომ ამ პროცესში ძალიან კარგად დააკვირდნენ და მე მგონი ისედაც კარგად ჩანს და თვითონაც ხედავენ, რომ არ აყვნენ იმ ხალხს, რომელსაც პირდაპირ ზიზღი აქვთ იმ აკადემიური პერსონალის მიმართ, ზიზღი აქვთ იმ სტუდენტების მიმართ, რომელსაც თუნდაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტზე და ტექნიკურ უნივერსიტეტზე რომ ვისაუბროთ, ხედავთ ხო სხვა პროცესშიც, რომ პირდაპირ ზიზღი აქვთ აკადემიური პერსონალის და სტუდენტების მიმართ და როგორც კი მათ სასარგებლოს რაღაცას ვერ გაიგებენ ხოლმე კომენტარში, ხედავთ როგორ ესხმიან თავს რექტორებს, აკადემიურ პერსონალს, სტუდენტებს როგორ ესხმიან თავს ეს ადამიანები. ამიტომ კიდევ ერთხელ ენდონ სახელმწიფოს, ენდონ იმ რეფორმის მიზნებს, რომლებიც გაცხადებული არის. უპირველეს ყოვლისა ყველა აღიარებს იმ გამოწვევებს, რომელიც უმაღლეს განათლებას აქვს. აქ ვერ ისე არის მცდელობა ეხლა შემოტრიალების დისკუსიის, თითქოს ყველაფერი გამართულია, ყველაფერი კარგად მუშაობს და მაშინ ესე იგი რეფორმაც არ ყოფილა საჭირო. არა და მანამდე რაც გააკეთა პრემიერ-მინისტრმა, უპირველეს ყოვლისა წარმოადგინა ის გამოწვევები, რომელიც არსებობს უმაღლეს განათლებაში, თუ არ ვცდები 7 მიმართულება იყო, არც ერთ მათგანზე ვინმეს არ უთქვამს, რომ ეს არ არის გამოწვევა და პრობლემა. და თუ კი ეს პრობლემები არის, ყველაფერი ხარისხიც, ინფრასტრუქტურაც, მოწყობაც, პარალელური პროგრამების არსებობაც, ეს ყველაფერი თუ კი პრობლემაა, ხო უნდა მაშინ ჭირდება გადაწყვეტა. ამიტომ კიდევ ერთხელ ყველას მე მოვუწოდებ, რომ პოლიტიკურ ინსტრუმენტად ნუ აქცევს განათლებას ერთი და განსაკუთრებით ნუ აქცევენ ამან პოლიტიკური ინტრიგების იარაღად. რეფორმის თემა რომ რეფორმის თემას გავაგრძელებ. აი, არ პირდაპირ ანალიზებს ძალადობრივ აქციებს, აქტიურ პროცესში ჩასული, იგივე სოციალურ ქსელში, იგივე ადგილზე. აი ეს რამდენად პრობლემაა რეალურად უშუალოდ აი ნინო დოქორდინიძის მე უბრალოდ ვისურვებდი, რომ თუ კი მე უბრალოდ ვისურვებდი, რომ მთავარი მახასიათებელი აკადემიური დისკუსიისა უნდა იყოს არგუმენტი და არა ლოზუნგი, ამიტომ არგუმენტები ვისაც აქვს, მზად არის როგორც განათლების მინისტრი, ისე პარლამენტი და ისე პრემიერ-მინისტრი ნებისმიერ საკითხზე მსჯელობას და კიდევ ერთხელ ყველას მოვუწოდებ რადიკალიზმისგან, პოლიტიკური ინსინუაციებისგან და პოლიტიზებისგან თავი შეიკავოს. დებატებთან დაკავშირებით. მორჩები და მერე თქვენ გითხრათ. მერე გადავიდეთ, მაგრამ მარტო შეგიწყვეტ. დებატებთან დაკავშირებით გუშინ სხდომათა დარბაზში თქვენ კოლეგებს ოპოზიციიდან მოუწოდეთ, რომ გამოიყენონ ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ თავიდან გვახსოვს რომ იყო თანხმობა, შემდეგ რადიკალურად შეცვლილი პოზიცია. აი ეს რას ნიშნავს, რამდენად მნიშვნელოვანია იგივე მომდევნო კვირას მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ პრემიერის გამოისმინონ ეკონომიკის მინისტრის. მოკლედ რატომ არ იყენებენ ამ შანსს? მოკლედ გახარიას პარტიას, იმიტომ ქვია გახარიას პარტია და თავის სახელი ვერ დაიმკვიდრებს ვერანაირად, რომ ეს არის გახარიას პარტია. რაც გახარია, ის პარტია. ხო ითქვა თავის დროზე, რომ ეს ადამიანი არის ბოლი და შესაბამისად არის მისი პარტია. ბაქი-ბუქია ცარიელი. კიდევ ერთხელ ბაქი-ბუქობენ სხვა პლატფორმებზე და აბა გამოდით და აბა თუ ბიჭები ხართ და დებატები იყოს და ბოლოს შეთავაზებაც იყო. მათი მხრიდან თანხმობაც იყო, მაგრამ გაისმა ზარი ბერლინიდან და ჩახსნეს იქიდან როგორც ჩახსნეს თავის დროზე 2024 წელს, გახსოვთ მაშინ ჩვენი მზაობა რომ ქონოდა ღია დებატები იმ ძალებთან, რომელიც მაშინ ძალადობრივ შტურმით იყვნენ დაკავებული პარლამენტთან და მაშინაც როგორც ჩახსნეს უცებ ის ხალხი, ვინც მზაობა გამოხდა დისკუსიის. ამიტომ უფრთხიდით ზარს ბერლინიდან დაუჯერეთ გზას, არ ვიცი, ქუთაისიდან, ბათუმიდან ან სხვა კუთხეებიდან. რეფორმას რომ გავუბრუნდეთ, რატომ? ხო, თქვენ ხო ერთ ტელევიზია ხართ. განათლება ამოვსწროთ, ბატონო შალვა. საჭიროება რა საკვანძო საკითხები არსებობს, რის გამოც განათლების რეფორმა საჭიროა. აი, ამ დიახ. თუნდაც.. კიდევ ერთხელ რატომ არის განათლების რეფორმა საჭირო? ამაზე რამდენიმე თვის წინ პრემიერ-მინისტრმა წარმოადგინა კონცეფცია, სადაც 7 მიმართულება იყო, 7 გამოწვევა იყო დასახელებული დეტალურად. ყველა დაეთანხმა ამ პრობლემას და გამოწვევას. ყველა. არ არსებობს ოპონენტი რადიკალიც კი, რომელმაც თქვა, რომ ამ 7-დან რომელიღაცა არ იყო გამოწვევა და არ იყო პრობლემა. შესაბამისად, თუ კი პრობლემა არის ხარისხი, თუ კი პრობლემა არის ინსტიტუციური მოწყობა და პარალელური პროგრამები, თუ კი პრობლემა არის ინფრასტრუქტურა, ამ პრობლემის გადაწყვეტა ჭირდება ხარისხის გაუმჯობესებით, ინსტიტუციური მოწყობის გაუმჯობესებით, პარალელური პროგრამების არსებობის აღმოფხვრით. ზუსტად ეს არის, სადაც ვიტყვით ას, იქ უნდა ვთქვათ ბეც და მივყვეთ საქმეს ამ ნაბიჯების განხორციელების პროცესში არის. შესაბამისად, ახლა თუ კი ვინმეს აქვს ასე ვთქვათ რაღაც კრიტიკული მოსაზრება, მათ არ უნდა თქვან, რომ სინამდვილეში ის გამოწვევა არ არსებობს. სინამდვილეში უმაღლესი განათლების ხარისხი კარგია საქართველოში, მაშინ ეს თქვან, რომ კარგი ხარისხია, ინფრასტრუქტურა კარგია, ინსტიტუციური მოწყობა კარგია, ყველაფერი კარგია, ანუ ეს უნდა თქვან, არ უნდა თქვან, რომ კი ბატონო პრობლემაა, მაგრამ ასე უნდა გადაწყვეტეს და კიდევ ერთხელ ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ იმაზე, როგორ იყოს გადაწყვეტა, მაგრამ პრობლემა რომ არსებობს და ეს პრობლემები რაც ჩამოითვალა, ამაზე დისკუსია დასრულებული არის იმ მხრივ, რომ ყველამ აღიარა, რომ არის 7 მიმართულება, სადაც არის პრობლემა. ბატონო შალვა, ორ კითხვას დაგისვამ, თუ არ სამ შვედეთთან დაკავშირებით პირველ რიგში. თქვენ შეშფოთებული ხართ თუ არა შვედეთში განვითარებული მოვლენებით, იმიტომ რომ გუშინ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა არაერთი შეშფოთების მიზეზზე ისაუბრა, თქვენთვისაც შემაშფოთებელი არის თუ არა შვედეთში განვითარებული მოვლენები და ეუთოს ქვეყნებთან ითანამშრომლებდით თუ არა თქვენ, როდესაც ჩამოვლენ ისინი საქართველოში? პირველი რა არის, იცით, ჩვენ და ამ განცხადების მიზანიც მათ შორის ის არის, რომ ჩვენ არ ვართ რაღაცა კლასში და ჯგუფხელები არ არიან არც შვედეთი, არც დანია, არც გერმანია, არც საფრანგეთი, არავინ. დიდ პატარაობა არ არის წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგში. მით უმეტეს შვედეთს, როდესაც შვედეთი ცდილობს ჩვენს მენტორობას და ცხვირაწეული გვესაუბრება ჩვენ და ჭკუას გვასწავლის რაღაც მიმართულებებით, არ ვიცი მე 3000 წლოვანი სახელმწიფოების მქონე საქართველოს, რომელსაც დემოკრატიის 100 წლოვანი გამოცდილება აქვს და იყო ერთ-ერთი პირველი ევროპული დემოკრატია, სადაც არჩევითობის პრინციპი დამკვიდრდა, ვერ გავიგე რატო უნდა ვასწავლებინოთ ჭკუა სხვებს და რატო უნდა მივუთითოთ სხვებს იმ ხარვეზებზე, რომელიც მათ ქვეყნებში არის. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას მივუთითებთ იმ ხარვეზებზე და მოვითხოვთ კიდევაც რა რეაგირება იქნება ამაზე, ძალიან გვაინტერესებს. კიდევ ერთხელ, ან ჩვენ ავყვებით იმ მცირე უსამშრობლოების ჯგუფს, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ საკავშირო ასე ვთქვათ, რესპუბლიკის დონეზე, როგორც საბჭოთა კავშირში ვიყავით და მოსკოვიდან, საბჭოთა მოსკოვიდან რომ ჭკუას გვასწავლიდნენ და რევიზორები ჩამოდიოდნენ და მეორე მდივნებს გვინიშნავდნენ, ან ესე წარმოგვიდგენია ჩვენ ევროკავშირი, როგორც რაღაც კავშირი, ასე ვთქვათ, არათანაბრებისა. ან ჩვენ ვიქცევით როგორც დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო, რომელიც უპირველეს ყოვლისა ითხოვს, რომ პატივი სცენ მის სახელმწიფოებრიობას. ამიტომ, რა თქმა უნდა, შეშფოთებული ვართ არა მხოლოდ შვედეთის მიმართ, სხვების მიმართ. თქვენ რა ბერლინში როგორც ხდება დაშლა დემონსტრაციების, ხო გაქვთ ნანახი? ის ბრუტალური ძალადობა, რომელსაც ჩვენ პოლიციის მხრიდან ვხედავთ პირდაპირ ეთერში, როდესაც ბერლინში თუ სხვა დედაქალაქებში ხდება ძალადობა დემონსტრანტების მიმართ, ამაზე არ ვთქვათ არაფერი. არ ვთქვათ იმაზე, რაც თუნდაც გრენლანდიაში დანიამ გასულ რამდენიმე ათწლეულის წინ და მათ შორის ევროკავშირის წევრობის დროსაც კი 90-იან წლებამდე მიდიოდა ის სტერილიზაციის პროცესი, რომელიც შეფასებულია როგორც ფაქტობრივი გენოციდი გრენლანდიის აბორიგენი მოსახლეობისა და იმ მოსახლეობისა, რომელიც გრენლანდიაში არის და დღემდე გამოძიება არ არის დასრულებული, რომელიც დაიწყო წელიწადნახევრის წინ, მას შემდეგ რაც ეს სკანდალი გაწყდა და მოითხოვეს გამოძიება, არ არის გამოძიება დასრულებული დანიაში იმ პრაქტიკასთან, როდესაც კიდევ ერთხელ გრენლანდიის ქალი მოსახლეობის ნახევარის არანებაყოფლობითი სტერილიზაცია მოხდა. იმისთვის, რომ კონტროლი ყოფილიყო შობადობის გრენლანდიაში და ის ზოგიერთი მკვლევარის მიერ შეფასებულია როგორც გენოციდი. დღემდე გამოძიება არ არის დასრულებული, დღემდე არავინ არ არის დასჯილი ამის გამო. ჩვენ მოვისმენთ მხოლოდ პოლიტიკური ბოდიში ზოგიერთი პოლიტიკური ხელმძღვანელის მხრიდან, მაგრამ სამართლებრივი შედეგი დღემდე არ დამდგარა ამასთან დაკავშირებით. ჩვენ როდესაც ამ კითხვაზე რომ მიპასუხოთ მე მსუბუქებს მდგომარეობას. ბატონო შალვა, არა, ჩვენ კიდე ერთხელ ჩვენ გვაინტერესებს ჩვენ გვინდა გვაინტერესებს ერთი რამე, რომ ჩანდეს ის ფარისევლობა, რომელსაც აქვს მსოფლიო პოლიტიკაში ადგილი. როდესაც ისინი, საკუთარ თვალში ვერ ხედავენ მდირეს და ჩვენ თვალში ეძებენ ბეწვს. აი ეს არის, როდესაც ის სახელმწიფოები, რომლებიც ერთის მხრივ თვალს ხუჭავენ იმაზე, რომ მოლდოვაში არჩევნებამდე ორი დღით ადრე ორი პარტია მოხსნეს საერთოდ არჩევნები და ორი დღით ადრე. ხმა საერთოდ გაგიგიათ, ვინმეს ხმა, სუსი, რაიმე კრინტი ამაზე დაძმული, არ დაძმული არ გაგიგიათ. ტელევიზიებს იხურავენ, უკრაინაში 20-ზე მეტი პარტია არის გაუქმებული. რამე სიტყვა გაგიგიათ ამასთან დაკავშირებით? ხმა არ ამოუღიათ. იცით როდის ამოიღეს ხმა? როგორც კი უკრაინის პრეზიდენტმა გადაწყვიტა რომ რაღაცა ნაბიჯი დამოუკიდებლად გადაედგა და ნაბუს ეხებოდა ხო ანტიკორუფციულ ბიუროს თუ რაღაცები, როდესაც მისი რაღაც რეფორმირება გადაწყვიტა, აი იქ ამოიღეს ხმა, სადაც მათი ინტერესია, რომ ხელისუფლების ბერკეტები ქონდეთ, როგორც კი იმაზე შეხება გადაწყვიტა პრეზიდენტმა ზელენსკიმ, იმ მომენტში აღმოჩნდა, რომ თურმე ზელენსკის გარშემო კი არ არის კონსოლიდირებული უკრაინელიერი. იმ მომენტში გამოჩნდნენ კარდონიანი NGO-შნიკები, რომლებმაც ომის პირობებში, აი რაკეტები რო დარბის და ცვივა და კიევი რო იბომბება, ხო აი იმდენი პრობლემა რო აქვს უკრაინას, კარდონებით გამოვარდნენ, რომ ანტიკორუფციული ბიუროს უფლებამოსილების მეხუთე მუხლში მესამე პუნქტი რატომ გინდა ასე შეცვალო? ხმა არ ამოიღო ბრიუსელმა პარტიების გაუქმებაზე, ხმა არ ამოიღო ტელევიზიების გაუქმებაზე, ხმა არ ამოიღო მათ შორის კორუფციაზეც ხმას არ იღებს და როგორც კი სახელისუფლებო ბერკეტი, რომელიც პირდაპირ გარედან არის მოწყობილი და მართული, როგორც კი იმის შეხება გადაწყვიტა ზელენსკიმ, იმ მომენტში გამოუყვანეს თავისივე მოქალაქეები, NGO-შნიკები და კარდონები დააყენეს დედაქალაქში, სადაც ყოველ წუთ შეიძლება ბომბი ჩამოვარდეს. ბატონო შალვა, ირანთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, ქართულ ოცნებასა და ირანის რეჟიმს შორის ბრიტანელი დეპუტატები ტოლობის ნიშანს სვამენ. ივანიშვილის შორის? მჭიდრო კავშირზე არის ირანთან, რომ ტოლობის ნიშანს სვამენ ირანსა და ივანიშვილის რეჟიმს შორის და იყო საუბარი თემთა პალატაში, რომ ესე იგი საქართველო ძალიან უახლოვდება ირანს, ეხმარება ირანს სანქციების გვერდისავლაში და ძალიან ემსგავსება ივანიშვილის რეჟიმი iraნის რეჟიმს. როგორ უპასუხებთ ამ ბრალდებებს და დასავლეთიდან პარტნიორებს ირანში და აზიაში ეძებთ? ირანი იყენებს, ხო, შავ ზღვას და საქართველოს იყენებს ირანი სანქციების გვერდის ასავლელად. ეს არის თემთა პალატაში განხილვის დროს საქართველოზე საუბარი ირანის კონტექსტში. შევრცხვით. ახან თემთა პალატის კორუმპირებულმა რამდენიმე დეპუტატმა რაღაცა თქვა, არაფერი. იმედია საკმარისად თანხა აიღეს იმისთვის, რომ კარგი ვახშამი ჭამონ და ოჯახს რამე უყიდონ და ამითი მაინც რაღაც სარგებელი მიუტანონ თავის თავს. რა თქმა უნდა, აქ არის დიდ ანუ ეს არის კონსერვატიული პარტიის წევრები. თქვენ იცით ვისია? მე სერიოზული ბრალდება წაუყენე, რომ კორუმპირებულები არიან და ფულს იღებენ ამ განცხადებაში. იცით ვინ გააკეთა განცხადება ასე? რა მნიშვნელობა აქვს, უყურეთ, ჩვენ ვხედავთ. არა, ანუ ამხელა ბრალდებას უყენებთ, არ იცით ვინ ამბობს. იმიტომ რომ ასეთ ტყუილების უკან რა დგას, ჩვენ ვხედავთ ხოლმე ფარადან. ნუ ინგლისში არ არის გამჭვირვალე სამწუხაროდ პოლიტიკური ფული, როგორც ეს უნდა იყოს, როგორც ეს არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამიტომ ამას ჩვენ ვერ ვხედავთ ინგლისში, თორემ ზუსტად იგივე სისტემა მოქმედებს, როგორც სხვაგან მოქმედებს ხოლმე. ტყუილებს ეხლა ადამიანი მაზოხისტი ხო არ არის გამოვიდეს და ტყუილები ილაპარაკოს, ხომ? ამისთვის რაღაც სარგებელი აქვს დიდი ალბათობით, ასე რომ, არ ვიცი, იმედია რომ კარგი სარგებელი მიიღო და თავის ოჯახს მაინც გამოადგება ეს, მაგრამ განცხადებასო, მათ ასეთ განცხადებებს ფასი არა აქვს. ეს ყველა მიცის და ყოჩაღ მათ, რომ ასეთ არაფრის მომცემ განცხადებებს ყიდიან და იმედია სარფიანად ყიდიან. გამოქვეყნდა სოციალურ ქსელებში არქივიდან თქვენი ფოტოები, მაგალითად საიას ოფისში იმყოფებოდი. არ გამოხმაურებთ. შეგიძლიათ რომ გამოეხმაუროთ ამ ფოტოებს? ვინ იყავით? NGO-თან ერთად ხართ ბატონო შალვა მანიდასთან საიას ოფისში, როგორც ამბობენ. ვისაც ეს მტრად აცხადებ? და აგენტებად აცხადებთ და აი ამ NGO-ში. ხო, რა ვიცი, სხვა ფოტოებიც არის, სადაც სხვა ფოტოებიც არის შარშანწინდელი, სადაც იგივე NGO-ებთან, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეებს ვარ გვალმაგიძესთან. მერე ანუ რა ფოტო რას გეუბნებათ, რას გეუბნებათ? NGO-ებთან არ მიმუშავია, NGO-ში არ არ ყოფილა დასაქმებული. მე უკვე ნიო ლომჯარია ნატროშვილი და ხო, ნუ სასწაული არის ის ფოტო ვიზუალური ჟონგლიორობა, რომელიც თქვენ ჩაატარეთ, ძალიან საინტერესოა. სხვა შორის შენ სხვა ფოტო დაიდო, სადაც მოქმედი პრემიერი ბატონი ირაკლი კობახიძე და მე ვართ. სადაც ის არის საერთაშორისო, სადაც იმ ფოტოზე ბატონი ირაკლი კობახიძე არის საერთაშორისო ორგანიზაცია UNDP-ს თანამშრომელი, ხოლო მე სამთავრობო ორგანიზაცია გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაციის თანამშრომელი. ასე რომ კონსტიტუციის ცვლილებაზე ვსაუბრობდით, ვახტანგ ხმალაძე იხსენებს, მე შალვა პაპუაშვილი, ირაკლი კი, ხო, მე რა, ანუ თქვენ რა ქვეყნის დაფინანსებით თქვენ ქართულ პოლიტიკაში საქმე, მოგეთ, პირველი ფაქტები რო გავასწოროთ, ფაქტები რო გავასწოროთ, იმიტომ ეს თქვენი ფოტოვიზუალური ჟონგლიორობაც გამოირკვეს, რომ კიდევ ერთხელ არც პრემიერ-მინისტრი და არც მე არ ყოფილვარ დასაქმებული არასამთავრობო ორგანიზაციაში. პრემიერ-მინისტრი იყო საერთაშორისო ორგანიზაციაში, მე ვიყავი სამთავრობო ორგანიზაციაში. ერთი, რა თქმა უნდა, რა. ეს ერთი, მეორე, ჩვენ რა თქმა უნდა, ეს ასეც იყო ჩვენი არა მხოლოდ სულ ცოტა ხნის წინ მდგომარეობამდე, როდესაც ქართულმა სახელმწიფომ არათუ მაგიდა, არათუ კარი გაუღო უცხოელ პარტნიორებს, ქვეყნებს, სახელმწიფოებს, გული და სული გაუღო, რომ ჩვენ ქვეყნის მოწყობის დროს ჩვენ ისინი თანამონაწილე გავხადეთ ჩვენი სახელმწიფოს მოწყობისა. მე მახსოვს მაშინ ზუსტად მუშაობდი იმ გერმანიის სამთავრობო ორგანიზაციაში, მახსოვს ერთი ჩემი განცვიფრება, მათ შორის გახდით პარლამენტში, ირაკლი კობახიძე გახდათ პარლამენტის თავმჯდომარე და ზუსტად აი ბიუროს კაბინეტი რო არ, იქ იყო შეხვედრა სასამართლო რეფორმაზე. და კარგი მე მისული მაინც ხა იურისტი და აქედან გამომდინარე ვთქვათ იმ ჯგუფში ვიყავი განხილვის და იყო უმრავლესობა, ოცნება მაშინ, ოპოზიცია, არასამთავრობო ორგანიზაციების ზოგიერთი წარმომადგენელი და ასევე მაგიდასთან იჯდა ევროკავშირის ელჩი, ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი, ევროსაბჭოს ელჩი, გერმანიის ელჩი და ელჩები. ჩვეულებრად მონაწილეობდნენ, რომ იცით რა, მოსამართლეების შერჩევის დროს მესამე მუხლი ასე იყოს თუ რა და მახსოვს ჩემი პირველი გაკვირვება, რომ ელჩების დონეზე იყო ჩართულობა შიდა საკანონმდებლო პროცესში. ასე იყო, არათუ მე ყოფილვარ იქიდან, მე აქედანაც ჩართული ვიყავი პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს. გეტყვით, მივუყვე ბოლომდე. პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს აქ ყოფილა ელჩები რომ მოსულან და აგერ აკრედიტაციის წესები რომ დავაწესე, ერთმა ელჩმა მითხრა რომ კი მაგრამ ეს რა არისო, ბოლოს მართლა ვუთხარი რომ კაი ვინ გეკითხებათ, გეუბნები მე საელჩოში როგორ შეუშვა ჟურნალისტს და როგორ არ შეუშვა. ამ დონეზე გაუღეთ კარი, ამ დონეზე ვაჩვენეთ მეგობრობა, ამ დონეზე ვაჩვენეთ როგორ გვესმის ჩვენ პარტნიორობა. მაგრამ ვიღაცეებმა ეს გაიგეს როგორც დაქვემდებარება და მორჩილება. და აღმოჩნდა, რომ ეს ჩვენი გულღიაობა, ის რომ ჩვენ შემოუშვით ჩვენს ოჯახში და სიტყვა ვათქმევინეთ, დაიწყეს და ჩვენი ოჯახის წევრებიდანვე, ასე რომ შევადაროთ, ანუ ქართული ორგანიზაციებით გამოყენება იარაღად ჩვენივე ქვეყნის წინააღმდეგ. და ეს დავინახეთ ჩვენ ეს პროცესი დაიწყო 2020 წლიდან, გახდა უკვე აშკარა. მანამდე კიდევ ერთხელ არც ის მავნე მოქმედებები იყო ღია, რომელსაც ჩვენ ეხლა ვხედავთ, როცა უკვე მცდელობაა ღია, რომ ექსტრემიზმი და პოლიტიკა იყოს ნაწარმოებები გარედან. მანამდე იყო თანამშრომლობა, მანამდე იყო ჩვენი მხრიდან, კიდევ ამბობ, საქართველოს მხრიდან ღია პროცესის ჩვენება, რომ ერთის მხრივ იმის ჩვენება, რომ არაფერი დასამალი არ გვაქვს, ღია ვარ დისკუსიისთვის და პირველი განგაშის ზარი, რომ უცხოური ფულით არის უცხოური ფული და ჩვენი გულღიაობა, პირველი განგაშის ზარი, რომ ჩვენი გულღიაობა და ღია კარი ვიღაცამ გაიგო როგორც უფლება, რომ ჩვენ პოლიტიკაზე გავლენა მოახდინოს და დაგვიმორჩილოს, იყო ისვედის გაყალბებული პარალელური დათვლის შედეგები, როდესაც დადასტურდა, რომ დონორთან შეთანხმებით საქმე ქონდა შეთქმულებას ქართული დემოკრატიის და არჩევნების წინააღმდეგ და დღემდე არ გაუკეთებია განმარტება არავის ამასთან დაკავშირებით. ამის შემდეგ იყო 2022 წლის ივნისი, როდესაც კანდიდატის სტატუსი არ მოგვცეს და. გამოიყვანეს აქ NGO-ები, რომლებიც დადგნენ და პირდაპირ პარლამენტის წინ მოითხოვეს, რომ შეიქმნას ტექნიკური მთავრობა, რომელშიც ისინი 1/3-ის წილით შევიდოდნენ და ვეტოს უფლებით. ამის შემდეგაც კიდევ ვცდილობდით დონორებთან, ელჩებთან ამის ახსნას და დარწმუნებას მათ, რომ არ შეიძლება, რომ პოლიტიკაში მათ ისინი ჩაერიონ. ჩვენ გვესმის მეგობრობა, მაგრამ ჩვენ ვართ მზად მეგობრობისთვის და არა მორჩილებისთვის. მაგრამ ვიღაცას უნდა ჩვენი მორჩილება. აი რომ ვეუბნებოდი, რომ რას გავს ეს საქციელი, როცა თქვენი დაფინანსებული NGO-ები დგანან პარლამენტის წინ, ითხოვენ, რომ იყვნენ მთავრობის ნაწილი 1/3 და ვეტოს უფლება. ანუ თქვენ ქონდეთ დონორებს, ხო? მათ დამფინანსებებს ვეტოს უფლება. იქ იყო რაღაცა ბურდღუნი, რომ არაფერ შუაში არ ვარ, პასუხისმგებლობის არ გაზიარება არაფრის და ამას მოყვა გამჭვირვალობის კანონი. ყველაფერი ეს არის რეაქცია იმ სამწუხარო პროცესისკენ, როდესაც ჩვენი მეგობრობა ვიღაცამ გაიგო ჩვენს მორჩილებად. და შეეცადა რომ რახან ჩვენ ამდენის უფლებას ვაძლევდით, რომ ყოფილიყვნენ თანაზიარი ჩვენი სახელმწიფოს განვითარების ინსტიტუციური თუ სამართლებრივი განვითარების ნაწილისა, ეს გაიგეს, რომ მათ უნდა მითითებები მოგვცენ თუ როგორ უნდა მოეწყოს ჩვენი ქვეყანა და კიდე გავაკეთებ კიდევ ერთხელ ამ შედარებას. ეს იგივეა თქვენ ოჯახში შემოუშვათ მეზობელი და იმან და კითხოთ, რომ რას ფიქრობ, ეს ნახატი ამ კედელზე ჩამოვკიდო თუ იმ ნახატზე, იმ კედელზე ჩამოვკიდო, კითხოთ. ერთი წამით შემოუშვათ, კითხოთ, რომ ნახატი აქ ჩამოვკიდო თუ იქ და ამან იმ თქვენმა მეზობელმა ეს ისე გაიგოს, რომ მერე მეორე დღეს თქვენ და დაუკითხავად შევიდეს თქვენს ბინაში და გადაანაცვლოს ავეჯი. აი ეს მოხდა საქართველოში. ჩვენ მართლა ვაჩვენეთ გეტყვით. ჩვენ მართლა ვაჩვენეთ მეგობრობა, გულღიაობა, ვკითხეთ, როგორ ჯობია ასე გავაკეთოთ ისე და ვიღაცებმა ეს ისე გაიგეს, რომ ჩვენ და დაუკითხავად შემოვიდნენ აქ, ანუ ფული შემოიტანონ ჩვენ და დაუკითხავად და დაიწყონ გადანაცვლება ავეჯის, რომ ანუ ეს აქ დავდგათ, იქ ის დავდგათ, ეს ასე მოვაწყოთ, ის ისე მოვაწყოთ. ანუ გააუქმონ ჩვენი სუვერენიტეტი, გააუქმონ ჩვენი დამოუკიდებლობა და ბოდიში მოგვითხოვია ყველასთან, მაგრამ ჩვენი დამოუკიდებლობის ბრძოლის 40 წლიანი გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ჩვენ დამოუკიდებლობის დათმობა არ გვინდა, არაფრის ფასად არ გვინდა ჩვენ დამოუკიდებლობის დათმობა. მე ფოტოზე ვარ, მე გერმანიის სამთავრობო ორგანიზაციის თანამშრომელი. მე გეტყვით, არ ვიცი. არ გაიხსენეთ. ეს მე დღე ეს ფოტოები არის და. ნუ თქვენ იმდენ ფოტოს ნახავთ და იმდენი პროცესი იყო, რომ ახლა რა ვიცი, რომელი კონკრეტულად რა იყო, რა უნდა გავიხსენო. ხო, სხვათა შორის არა, ლესი, მაგრამ იქ ეწერა პრინციპში. გახლავთ ამერიკელი ერთ-ერთი პროფესორი და მისი კონსტიტუციური რეფორმა იქნა, კი ბატონო, კონსტიტუციური რეფორმა იყო, რახან ლესი იყო ჩამოსული, ხო, სავარაუდოდ, კი ბატონო, კი ბატონო. მე ვიყავი მათ შორის, ხო, ამ ჩვენს კი ბატონო, და რა. ეს არის უცხო ქვეყნის მავნე გავლენა და ჩარევა. ჩვენ უყურეთ კიდე ერთხელ, კიდე ერთხელ. ასე ვერ გავარჩევთ. თქვენ მაშინ დღევანდელი ხო, მასე უყურეთ სააკაშვილს სულ არ სჭირდებოდა NGO-შნიკობა, რომ უცხო ქვეყნის ინტერესები გაეტარებინა. გახარიას სულ არ სჭირდება NGO-შნიკობა, რომ უცხო ქვეყნის ინტერესები გაატაროს. ეს არ არის ერთადერთი კრიტერიუმი, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მაჩვენებელი, რომ როდესაც მათ შორის და განსაკუთრებით კიდე ხაზი მინდა გავუშვა. 2020 წლის შემდეგ ის ხალხი, ვინც ამ სექტორში არის, ხო? 2020 წლის შემდეგ, ისვედის სკანდალის შემდეგ, როდესაც გაცხადდა, რომ NGO გამოყენებულ იქნა დონორის მხრიდან, როგორც იარაღი ქართული არჩევნების წინააღმდეგ, და ეს ფაქტია, რომ ისვედი და მისი დონორი USAID შეთანხმებულად მოქმედებდნენ ქართული არჩევნების შედეგების, საქართველოს საპარლამენტო არჩევნების შედეგების ყალბი შედეგების წარმოსაჩენად და გასატარებლად. მითხარით დამისახელეთ, აი უყურეთ, აი ამის შემდეგ, ამ 2000, აი ეს ხო იცით ეს ფაქტი. მითხარით ერთი NGO უცხოეთიდან დაფინანსებული, რომელმაც ეს ფაქტი დაგმო. მითხარით ერთი NGO, რომელიც ეს ფაქტი დაგმო. არა, იმათო თქვეს, რომ შეგვეშალაო და გადადგა ის გადადგა ხელმძღვანელმა, რომელიმე NGO გახსოვთ და საიარახან ასე. იმ დროს კიდევ ერთხელ გაგახსენებთ. აი ამ პროცესში, როდესაც ჩვენ ვამხელდით და ვიყავით თავდასხმის ობიექტი, რომ მათ შორის უცხოელი ელჩების მხრიდან რომ ნუ ესხვით თავს ისვედს, მანამ სანამ აღიარებდნენ, ჩვენ გვქონდა შეხვედრა საიას მაშინდელ ხელმძღვანელთან. კოვიდი იყო მაშინ და ონლაინ შეხვედრა იყო, მე და ჩემ ერთ კოლეგას, საიას ხელმძღვანელთან და ვუთხარით მას, რომ აი ესეთი ეჭვი რომ გვაქვს, რომ პარალელური შედეგები არის ყალბი. ხო ხედავთ რაც ხდება. კაი, ჩვენ არ ვერევთ, აი თქვენ ხო შეგიძლიათ, თან დამკვირვებელი არჩევნების დამკვირვებელი ორგანიზაცია ხართ საია. არის ეჭვი, რომ მეორე დამკვირვებელმა სადამკვირვებელ ორგანიზაციამ გააყალბა ან ყალბ რიცხვებს აქვეყნებს. თქვენი ისედაც თქვენი ვალდებულება არის, რომ გამოიკვლიოთ, ხომ არ ხდება ზემოქმედება არჩევნებზე და მეორე კოლეგიალურადაც ხომ ერთი ხალხი ხართ და დაელაპარაკეთ, რომ თქვან რაში არის საქმე. იცით რა მითხრა მაშინ საიას ხელმძღვანელმა? აი ფოტოებს რო მაშვებთ ახლა აქვეყნებთ. თქვა რომ იცი ესო პარალელური დათვლაო არ არის ჩვენი სპეციფიკაო და მაგ საქმეში ვერ ჩავერევითო. ასე ხელი დაიბანა მაშინ უცხოეთიდან დაფინანსებულმა NGO სექტორმა ხელი დაიბანეს ჩვენი ქვეყნის ბედზე. აი ესე შეხედეს, რომ საქართველოს უთხრიან ძირს, საქართველოს დემოკრატიას უთხრიან ძირს, კონსტიტუციურ წყობილებას უთხრიან ძირს, მათი დამფინანსებლების მონაწილეობით და ხელი დაიბანა ამ სექტორმა საქართველოზე. ხელი დაიბანა. ეს არაერთხელ მithქვამს მათთვის, არაერთხელ მიგვიცია შანსი, რომ გამოფხიზლდით, შეხედეთ სხვანაირად. თქვენ ხართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და არ ხართ თქვენი დამფინანსებლების კაპრიზების შემსრულებლები. ამიტომ თქვენ სამშობლოს პატრიოტები იყავით და არა თქვენი დამფინანსებლების პატრიოტები და ლოიალურები, მაგრამ ნუ ხედავთ რომ სამწუხაროდ ეს ვერავინ ვერ აღიქვა და ეს სწორედ ეს არის ამის რეაქციები უფრო უარესი გააკეთეს 2020-ზე, უარესი გააკეთეს 2021-ში, როდესაც სააკაშვილის ვითომ წინასწარ გამოცხადებული სიკვდილის პროცესი დაგვიდგეს აქ და რკინა და მეტალი და რა ვიცი მე რა არ გვქონდა ორგანიზმში. ამაშიც ხო NGO-ები იყვნენ ჩართულები. შეგახსენებთ, რომ მაშინდელი სახალხო დამცველის ყალბი დასკვნა, რომ საჭირო არის სააკაშვილის სასწრაფოდ გადატანა სადღაცას, ამის უკან იდგა NGO-ების მიერ შექმნილი რა დასკვნები გახსოვთ თქვენ ზოგიერთი სამედიცინო მიმართულების NGO. 22 წელი, როდესაც პირდაპირ თქვეს, რომ ჩვენო უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები, რომელსაც ნული ლეგიტიმაცია აქვს ხალხის მხრიდან და გუშინ ნახეთ დაანონსეს, რომ დრაკონული კანონები მიიღებაო, გავიდეთ გავაპროტესტოთ და მოვიდა 20 კაცი. აი ეს არის მათი ლეგიტიმაცია. ეს არის მათი ლეგიტიმაცია. ჩვენს გაუქმებას აპირებენო, დაანონსეს. კი არ შემაწუხა. ამან კი არ შემაწუხა. ამან კიდევ ერთხელ გვაჩვენა ყველას, რომ 20 ადამიანი რომ არის ასეთ საკითხები და ეს არის მათი ლეგიტიმაცია და მხარდაჭერა და ამას შემაშფოთა იმან რომ ამას ეძახიან ქართულ ხალხს. ქალბატონი კოსი რო გამოდის რომ ქართულ ხალხს რო დაუჯერეთო თუ ყური დაუგიდეთო ქალბატონი კოსი ვის გულისხმობს? აი ამ 20, 50, კაი 200 იყოს ამ ადამიანებზე გონება რომ ესენი არიან ქართველი ხალხი 200 და 1,200,000 თურმე რეზერვაციაში შესაყრელი და არ მოსასმენი ხალხი ვართ და ამ ქვეყნიდან გასაყრელი ხალხი. აი, ბოდიში. 20 წელი, 16 წევრი განისაზღვრა ხო კომისიის, ვიცი. პარლამენტმა იმუშავოს უნდა. ხო, მე დღეს ბიუროს სასხდომა ვერ წავიყვანე, იმედია უკვე დასახელდნენ წევრები, 14 წევრი, თქვენგან თუ გავიგებ ამ ინფორმაციას. შემდეგი პროცესი არის, რომ ჩვენ დღეს გვექნება შესვენება, იცით რომ დაჩქარებული კანონპროექტებია და შესვენება იქნება პლენარული სხდომის, ჩატარდება დროებითი კომისიის სხდომა, სადაც თავმჯდომარეს აირჩევენ, დებულებას დაამტკიცებენ, რომელსაც ბიურო უკვე შესვენების დროს დღეს შუადღე ცნობად მიიღებს და ამის შემდეგ უკვე სრულფასოვნად ამოქმედდება კომისია. რა თქმა უნდა, კომისიას აქვს პარლამენტის სრული მხარდაჭერა, ინფრასტრუქტურული მხარდაჭერა იქნება თუ ლოჯისტიკური მხარდაჭერა და ჩვენ ვაპირებთ მათ შორის მთავრობის კომისიასთანაც კონტაქტს იმისთვის, რომ ის საერთო მიზანი ჩვენ რაც გვაქვს, რომ გავერკვეთ ფასების წარმოქმნაში რას რა წილი აქვს, რა რატომ ხდება, სად არის რეგულაციის გამოწვევები შეიძლება, სად არის პრაქტიკის გამოწვევები, სად არის არასწორი და ჭარბი მოგების მიღების სურვილი, სად არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა და სად არის ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა. ეს ცალ-ცალკე არ არის. ამ ბიზნესს მისი სოციალური პასუხისმგებლობაც აქვს. როდესაც ბიზნესს აქვს კომფორტი სახელმწიფოს მხრიდან შექმნილი, საზოგადოების მხრიდან შექმნილი, რომ მიიღოს მოგება და იყოს მომგებიანი, მასაც ამ კომფორტთან ერთად ამას მიჰყვება მისი სოციალური პასუხისმგებლობაც, რომ საზოგადოების მიმართ პასუხისმგებლიანად მოიქცეს და არ იფიქროს, ასე ვთქვათ, ჭარბ მოგებაზე ან საზოგადოების ხარჯზე.. არაპროპორციულ, ჭარბ, გაუმართლებელ ზე მოგებებს. დიდი მადლობა. არა, გამოსციდეთ რა. აი, ერთადერთი ფასებზე ვიცი რომ უკვე აქამდე რატომ არ შეიძლება? მაგალითად მთავრობის ადმინისტრაციაში რომ შედიოდნენ ბიზნესმენები, ამბობდნენ, რომ წინა პრემიერმაც იცოდა პარლამენტის თავმჯდომარეობაც, რომ იყო რაღაც პრობლემები, რომლებსაც ვცდილობდით რომ მოგვეგვარებინა, თუმცა არაფერი არ გაკეთებულა, დაიძრა დაახლოებით 2 წლის წინ პროცესი, მერე შეჩერდა. თქვენ რა პასუხი გექნებათ ამ ბიზნესმენებს? ჩვენ დაკავებული ვიყავით გარედან ქვეყნის გადატრიალებას რო აპირებდნენ, ჯერ ეგ თავდასხმები უნდა მოგვეგირებინა, პრეზიდენტის სასახლე უნდა დაგვეცვა, არჩევნებში ჩარევისგან უნდა დაგვეცვა ჩვენი დემოკრატია. ამას ვამბობ ჩვენ, რომ ჩვენ კიდევ უფრო წინ ვიქნებოდით, კიდევ უფრო წინ ვიქნებოდით ეკონომიკურადაც, უფრო მაღალი მაჩვენებლები გვექნებოდა ეკონომიკური ზრდის და უფრო ბევრი საკითხი იქნებოდა მოწესრიგებული, რომ არა გარედან გამუდმებული მცდელობა, ნუ მართლა გადაგვეკიდნენ, რომ არა უნდათ რომ თავისი ხალხი მოიყვანოთ ხელისუფლებაში. არ შემიძლია, რომ მაგალითად ფასებზეც, როგორც ახლა მუშაობთ, ფასებზეც მუშაობთ, სხვა კანონპროექტებზეც მსჯელობთ. არ შეიძლება წინა წლებშიც, თქვენც კი ბატონო, კიდე თქვენც ამბობთ, რომ სხვადასხვა საკითხებზეც შეჭიდილი, მაგრამ როცა არის ეგზისტენციალური საკითხები, რომ ომი დაიწყოს თუ არ დაიწყოს. ანუ ეს საკითხი რო დგას, ცოტა უფრო რთული და კომპლექსური არის, როდესაც იგერიებ ისეთ თავდასხმებს, ისეთ წავიტყვი 13-ზე ნუ არ გადახვალთ მაშინ. ხო ეხლა უშუალოდ ახლანდელ წარსულზე თუ მესაუბრებით, ამას ეხება, ხომ? კიდევ ერთხელ, როდესაც ჩვენ ვხედავდით, რომ არათუ ფასები ჩვენ უყურეთ, პირველი ჩვენ რაც გავაკეთეთ არის, რომ ფასები შევინარჩუნოთ. ჩვენ რომ დაგვეჯერებინა ბრიუსელისთვის, რომელმაც ესეთი პარტნიორი რჩევა ქონდა, რომ მოდი სანქცია დაუწესე რუსეთს, ჩაკეტე საზღვარი, ფრენა არ დაუშვა. ჩვენ რომ დაგვეჯერებინა ბრიუსელისთვის, არათუ ფასების დაწევაზე გვექნებოდა დღეს საუბარი. დღეს იქნებოდა ორმაგი და სამაგი ფასები და ეს დადასტურდა კვლევითაც. თქვენ გახსოვთ, რომ ჩატარდა ანალიზი, ჩვენ რომ ბრიუსელისთვის დაგვეჯერებინა სანქციები დაგვეწესებინა რუსეთისთვის, სად ვიქნებოდით? ეკონომიკური ვარდნა როგორ იქნებოდა და ფასები როგორ გაიზრდებოდა. უმარტივესი არითმეტიკა არის, რომ დღეს თუ მაგალითად ფქვილი შემოდის ნაწილი რუსეთიდან, ან ბენზინი შემოდის ნაწილი რუსეთიდან, იმიტომ შემოდის, რომ ბიზნესი უყურებს, სად ნახოს უფრო ხარისხიანი, უფრო იაფად. და იმიტომ ყიდულობს რაღაცას რუსეთიდან, რაღაცას არის თურქეთიდან, ასე შემდეგ. და ამას რო ჩაგვაკეტინებდა ბრიუსელი, ამას რო ჩაგვაკეტინებდა. რო ჩაგვაკეტინებდა და საწოლს რო გვეტყოდა, რომ და ამას გვეუბნებოდნენ. თქვენ მგონი არ გვეუბნებოდნენ, რომ ნუ მერე რა საწოლს აქეთ არ იქ და ევროპიდან წამოიღებთ საწვავსო. აი ევროპიდან რო წამოვიღებდით საწვავს, აი მერე უნდა გენახათ ბენზინი ხო ბენზინად, მაგრამ საწვავზე აწყობილი არის მთელი ჯაჭვი წარმოებისა, ხო? სადაც გაძვირდება საწვავი, იქ გაძვირდება ვაშლიც, ყველაფერი გაძვირდებოდა. სადაც გაძვირდება ფქვილი, იქ გაძვირდება პური. აი ამას გვირჩევდა ბრიუსელი, რომელიც არა თუ გვირჩევდა. აი ხა ვიზა ლიბერალიზაციის ანგარიში რო გამოაქვეყნეს და ეს რო იყო კრიტიკა. რა წერია, ჩახედეთ კიდე ერთხელ, ეხლაც პირდაპირ გთხოვს, მოითხოვს ჩვენგან, რომ მოვიყვანოთ სრულ შესაბამისობაში მათ სასანქციო პოლიტიკასთან ჩვენი საგარეო პოლიტიკა და მერე ეჭვი რო არ იყოს, ამას არ ვგულისხმობ, იქვე უწერიათ, რომ მათ შორის უკრაინასთან დაკავშირებით დაწესებული სანქციები, ანუ პირდაპირ ეხლა გვეუბნებიან ოქტომბერში გვითხრეს, რომ დაუწესეთ რუსეთს სანქციებიო, ანუ გააძვირეთ პურიო, გააძვირეთ პროდუქტებიო, ყველაფერი გააძვირეთო და ჩვენ ამას ვაკეთებთ, რომ არ უჯერებთ ბრიუსელს, რომ არ გაძვირდეს და უფრო მეტსაც ვაკეთებთ, ვცდილობთ, რომ რაიმენაირად ვნახოთ სისტემა, რამდენად იძლევა შესაძლებლობას, რომ გაიაფთეს პროდუქტები. მადლობა.